გამარჯობა მეგობრებო, მე ვარ ალუთა და დღევანდელ ვიდეოში გადავიღებთ Minecraft-ს. რა თქმა უნდა, fake Minecraft-ია და დღევანდელი ვიდეოს გეგმები ისაა, რომ გავაკეთოთ ეს იატაკი, წინაზე გავაკეთე, მაგრამ რაღაცეები გავასწორე. და ასევე გადავაფაროთ ის სახურავ შუშებით. კაი, ხა ავიღოთ მატერიალები, საჭირო მატერიალები. ხო, არ გვაქვს. არა, ჩესჩია, ჩესჩი. ესა მგონი. წინაზე როგორც მომივიდა, ისე არ მომივიდეს. და მგონი მართლა ესაა. ხო, ესაა. და კარგით, ეხა შევუდგით ამის გაკეთებას. ნანა. მგონი უკვე გავაკეთე? არა, იქაც არის, ესე მარტივად როგორ გავაკეთებდი, რა თქმა უნდა, ვირო. შემდეგი ვიდეო დაწერეთ, რაზე გადავიღო Roblox-ზე, Minecraft-ზე, Stumble Guys-ზე, TikTok-ის რეაქციებზე. მაქედან რომელიმეს გადავიღებ. დაწერეთ, რომელი გადავიღო და მოდი. რაღაცა მესიჯი მოვიდა დესენტის მესენჯერი ჯგუფში და სადა შუშები მინდა. შეიძლება იქაც იყოს შუშები. აქ არ არის? არა. კაი, დავბრუნდები. მოკლედ მეგობრებო, დავბრუნდი 74 შუშით. ეს არის რამდენიმე, არა, ერთი სტაკია. ხო, ერთი სტაკი შუშა და კიდე რამდენიმე 10 ცალი ის. ენამებ მის რატომღაც არ შეიმჩნიოთ გთხოვთ. ამ ვიდეოში წესით უნდა იყოს მონტაჟი და რა ვიცი რა, ვიხოდებით ნელ-ნელა. ნელ-ნელა ყველაფერი ზიგდება. და რავი რა. ჩემი მიზანია 100 გამომწერი და გთხოვთ ამიყვანეთ რა. ამ ვიდეოს შეიძლება ვერ ამიყვანოთ, მაგრამ გეხვეწებით ამიყვანოთ. იმედი არსებობს ყოველთვის, თან შეიძლება ხარისხი ცოტა გამოსწორდეს ამ ვიდეოში. და რავი. ხო რა. იმედია მართლა გასწორდება ყველაფერი კარგად. აუ, შუშები სადავხარ. არ მიყო? აუ. არ მიყო აბა. რატო? სამწუხაროდ არ მიყო. მაინც რამდენი მჭირდება ძმა? ეხავს. კაი, მოკლედ დავბრუნდები მასელში. მოკლედ სანამ რაღაცეებს გავაკეთებ მეგობრებო, მოდი დავდგამ ამას და რამე კაი იმას შევარჩევ. აი ეს კაი ისა სურათი, ნახატი და ხო რა. ვაიმე. ვიშოვე ცოტა ოდენი შუშა და მოდი გავაკეთოთ. ვერ გაკეთდება მგონი, მაგრამ იქრაფთება კიდე. შუშები იქრაფთება კი არა. ამ ვიდეოში ძალიან მაგარი ვარ, სუენამებ მის. მაგრამ მონტაჟი იქნება სავარაუდოდ კარგი, თუ იყო. კიდევ და კიდევ ცოტა ოდენი შუშებისა და აი. მეგონა გაქრა თქო და ძლივს ავიღე ეს შუშები. კიდე არ მეყოფა. მე გადავებით. კარგი რა. მეგობრებო, წეღან გადავედი კრეატივში და ავიღე ერთი სტაკი შუშები ბოდიშით, აი მართლა ბოდიშით, მაგრამ ძალიან დიდი წვალება მიწევდა, რამდენიმასაც ვხარშავდი შუშას. არ მყოფნიდა და მგონი არ მყოფნიდა და აი მართლა ბოდიშით რა, მაგრამ ძალიან დიდი წვალება მომიწევდა და იმედია მაპატიებთ რა. კარგი, არა უშავ. ვაიმე. მგონი ესეც არ მყოფნის და კიდე მომიწევს გადავიდე კრეატივში. მოკლედ კიდე გადმოვიდე. გამოვიღე კრეატივიდან, ეხლაც კრეატივზე ვარ. და ხო რა. აი დანარჩენ იმეებს გადავყრი შუშებს. სურვილად გადავალე, გადავყრი შუშებს. ჩეთერობა რო არ იყოს. იმიტომ რომ არასდროს არ მინდოდა კრეატივის ჩართვა ესეთ იმეებში, მაგრამ მომიწია რა ბოდიშით. ამეებს გავაკეთებ და მოვრჩით მგონი მშენებლობა. 10-დან რამდენს დაუწერთ ამ ლამაზ სახლს? დაცვაშიც მითხარით და სილამაზეში ძალიან კარგი არ არის, მაგრამ აუ რა ვქენი. კაი, დაგიბრუნდებით. მოკლედ გადმოვედი სურვილად და ეხა რო დაგარწმუნოთ, რომ არ იმას ვშვები. და ფიცებით დედას უფიცავარ, აღარასდროს არ ამოიღებ ამ შუშებს და კრეატივში აღარ გადავალ ამ world-ზე, თორე ისე შეიძლება მომიწიოს გადასვლა. და დღევანდელი ვიდეო მიუახლოვდა დასასრულს, ამიტომ კარგად ყველას.